ნანუკა, მიშველი, რა გეხვეწები? არ ხარ? შენი საქმე არ არის, მე ვინა ვარ. ეტლი მინდა რა. დიახ. ეტლი, კარგი ეტლი, ხო და მეორე რა არის? ქარსითი. ქარსითი, ხო, ქარსითი. ეგ ძალიან კარგი ეტლი, ქარსითი და კიდე რა მინდა? ეტლი, ქარსითი, ბავშვისთვის. სასეირნო პოზიცია. სასეირნო პოზიცია. ქარსითი ის ყვითელი არა და მეორე რა ვარდისფერი. ვარდისფერი არა, ვარდისფერი შეც მაღიზიანებ გაიხადე ეგ ჟილეტი. მეორე სადაფერი როა, კარგი. მწვანე. მწვანე, ეგ არის. ესე იგი რა მინდა? სითი. ოთხეული იქნება თუ მწვანე? რა იცი? ვიცი. ხო და წამოდი მანახე მაყიდინე. წამოდი იქით. აქეთ კი არა, იქით არის. აი რას გიხსნიდი? ზუსტად ეს არის, რასაც ეძებდით. ხო, რას ვეძებდი? სასეირნო პოზიციაც მოყვება ქარსითიც, გონდოლა, თავისი ჩანთა და ფეხსაფარი არის კომპლექტაციაში. თან მწვანე ფერის, რომელიც არ გაღიზიანებთ. აი ისეთი კარგი არჩევანი გამაკეთებინეთ, რომ გეცვათ ეგ ვარდისფერი ჟილეტი გენაცვალე. ნუ გეშინია შვილო. წავედით, შემიხვიეს ყველაფერი, შემიფუქე და ისე უნდა წავიდეთ. რა თქმა უნდა. კარგი, მოეში მოდუნდი.